დაუმშვიდობისა, ეს არის ქრონიკა 8-ზე მე თეასი ჭინავა ვარ. ერთად შევაჯამოთ დღისა და კვირის მთავარი თემები გამოშვებაში თქვენ ნახავთ. 49 დღიანი ტყვეობის დასასრული. მადლობა მინდა უთხრა ყველას. ვინც გულთან მიიტადა ჩემი ეს სიტუაცია. ყველა ჩვენს საერთაშორისო პარტნიორს მინდა განსაკუთრებული მადლობა გადაუხადო ჩვენთან ერთად გაწეული იმ ძალისხმევისთვის, რომელმაც შედეგი გამოიღო. მიესალმები ექიმ გაფრინდაშვილის გათავისუფლებას, რომელიც ახალი წლისთვის თავის ოჯახს დაუბრუნდა. ვაჟა გაფრინდაშვილი თავისუფალია. თბილისი ისტორიებით სავსე ქალაქი. 2020 წელი იქნება განსაკუთრებული თბილისისთვის. როგორი იყო დედაქალაქის მერის 2019 და რას გეგმავს ის 2020-ში? ამ წუთებში ექიმი ვაჟა გაფრინდაშვილი პირველ პრესკონფერენციას მართავს მედიისთვის, პირდაპირ ეთერში ვთავთ ეროვნულ ბიბლიოთეკას. პირველ რიგში ჩემ თავს ვლოცავ, ვაჟას ვლოცავ და ყველას აბსოლუტურად თელს საქართველოს და ყველა ჩვენს გულშემატკივარს, ჩვენს მეგობარს, ყველას ვლოცავ ამ მართლაც და ბედნიერ წამებს და დღეებს და ძალიან დიდი მადლობა ყველას და მე მგონი ვაჟას ნალაპარაკები უფრო საინტერესო იქნება. დიდი მადლობა ყველას. ცოტა ნერვიულობ, არა გასაკვირი არა ვარ მიჩვეული სახალხო გამოსვლებს, იმიტომ ჩემი დიქციიდან გამომდინარე ყოველთვის ვერიდებოდი. ალბათ ამიტომ ერთ-ერთი მიზეზიც იყო, რომ ჩემი პროფესია ექიმობა ავირჩიე, სადაც უფრო სხვას უსმენ და უფრო ნაკლებ შელაპარაკობ. დიდი მადლობა ყველას ამ ხარდაჭერისთვის. სამწუხაროდ ნაკლები მქონდა ინფორმაცია, სულ ორჯერ შევძელი ტელევიზიის ნახვა და ისიც მარტო იქ პირველ არხს იჭერდა. ერთხელ იყო ცხინვალის ტელევიზიაში გადაცემა და მცირე ინფორმაციას ვიღებდი ადგილობრივი გაზეთებიდან. მაგრამ ვიცოდი, რომ იქნებოდა მხარდაჭერა, მაგრამ ამ მხარდაჭერას ნამდვილად არ ვერობდი. დიდი მადლობა ყველას და ალბათ ერთ-ერთი მიზეზი ჩემი თქვა ამ პერიოდის თვენახევ 7 კვირა გამოვიდა ზუსტად დღევანდლის ჩათვლით. იყო ეს მხარდაჭერა, რასაც გრძნობდი და რასაც ვფიქრობდი, რომ იქნებოდა, მაგრამ მოლოდინმა ბევრად გადააჭარბა, რაც რეალურად ნახე. დიდი მადლობა ყველას. როგორ აღმოჩნდა საქართველოს არეკონტროლირება ტერიტორიაზე? ძალიან ბევრი ვერსია გავრცელდა, თქვენ გითხარით, ისთვის სწავლობთ. რა იყო მიზანი და გაიხსენეთ, შეიძლება ის დღე, როდის როგორ მოხდა თქვენი დაკავება? გასახსენებელი ისეთ ბევრი არ არის არაფერი. ერთ-ერთი მიზეზი, მთავარი მიზეზი, რაც იყო, ეს იყო ჩემი ავადმყოფის ნახვა, რომელსაც სამწუხაროდ მაპატიეთ ვერ ვიტყვი, რომ გვარს დოქადასაც ცხოვრობდა, იმიტომ რომ შეექმნება ალბათ პრობლემა იმ ადამიანს. ხო. სანახავად უფრო დახმარება შეიძლება ნაკლებად ითქვას, სანახავად, მაგრამ უკვე იქნა გამომდინარე, რომ ნამდვილად ხოგერთ ვერ ვიტყვი, ვინ იყო უბრალოდ რომ დამაკავეს რუსეთის საზღვრო ნაწილებმა, იქ უკვე უთხარი მიზეზი, რომ ეკლესიის ნახვა მინდოდა სოფელ მონასტერში. ბატონო მართალია რომ თქვენ შეწყალების თხოვნით მიმართეთ ბიბლიოთეკას? შეწყალების თხოვნა კი დავწერე გუში, საღამოთი, დაახლოებით 7 საათი იყო, მაგრამ იქ ჩემი ბრალი აღიარებული არ მქონდა, რაც იყო თავიდანვე და დაკავება ჩვეულებრივად როგორც ალბათ ყველა დაკავებული, ვისაც აკავებენ საზღვრის დარღვევას. განსხვავება ალბათ ერთადერთი ის იყო, რომ ალბათ მე ვიყავ მე-1000-ე დაკავებული და ალბათ მეკუთვნოდა ტურისტული მოგზაურობა, ექსკურსიები, ლექციები, ვიდეო ისინი იქ.
ჩემი პოზიცია იყო პირველივე დღიდან რომ დაარჩენიცვლია ჩემი პოზიცია იყო რომ მე ვიყავი არ დამეტოვებია საქართველოს საზღვარი იმიტომ რომ საზღვრის გადაკვეთა ვიცი წელს დაახლოებით 7 ქვეყანაში მომიწია ყოფნა ვიცი საზღვრის გადაკვეთა როგორ ხდება და მე პირველივე დღესვე რუსი მესაზღვრეები იქნებოდნენ თუ ცხინვალის FSB თუ KGB თუ მილიციის თანამშრომლები ვეუბნებოდნენ რომ მე საქართველოს ტერიტორია არ დამეტოვებია მე ვიმყოფები საქართველოს ოკუპირებულ ტერიტორიაზე რუსეთის მიერ. ვერ გავიქ. კი ბატონო. კი, ჩემთან ერთად 4 იყო. რატომ გააგზავნა ამდენი ხანი და საბოლოოდ პასუხობრივი კი. არა მაგას მაპატიეთ არა ვარცი მიჩვეული უბრალოდ ჩემი აზრით ჩემი დაკავება და წელიწადი და 9 თვის მისჯა იყო არა საქციელის გამო არამედ ის რაცაც მე ვამბობთ მე პირველივე დღესვე რუსი მესაზღვრე იქნებოდა თუ მე ცხინვალის ორგანოების წარმომადგენლები ვუთხარი რომ მე საქართველოს ტერიტორია არ დამეტოვებია მე საზღვარი არ დამეტოვებია მე ვიმყოფები საქართველოს ოკუპირებულ ტერიტორიაზე დეგავით ბაგვით პირველი 4 დღე ვიყავით მესაზღვრეების კაპეზე თუ რაც ქვია არ ვიცი იქ იყო სამ საწოლიან ოთახში ვიყავით ერთი საწოლი და 2 ტარჩანი იყო ვიყავით 4-ნი მეტომაც ვიწევდა 2 ჩავდიოდით ქვევით ეგრეთწოდებული კარცერი იყო ალბათ არ ვიცი ფანჯრის და იმის გარეშე 3 დღე იქ ვიყავდი მე ვიყავი იზოლატორში 2 დღე და სასამართლოს მერე წინასწარი დაკავების გაყოფილებაში მარტო ერთ ადგილიანში ვიყავი მარტო გამოვყავდით სასეირნოდ დამოკიდებულება ჩემ პირველი დღიდან ჩემდამი და სხვა დაკავებული ქართველების მიმართ იყო ნორმალური ჩვეულებრივი სამწუხაროდ მე გამოცდილება არ მაქვს სხვა დაკავების ადგილებში რა ხდება არავით არის განსაკუთრებული ზეწოლა რაღაცა ცუდი დამოკიდებულება მე იქ არ დამენახია თვითონ ადგილობრივებისგან ეს დაცვის თანამშრომლები თუ ვინც იყო აბსოლუტურად არავით არის ან აგრესია ან ცუდი დამოკიდებულება არ იყო პირიქით ჩემთან ერთად თავიდან ვიყოთ 2 იყო ნაცემი და ნუ თვითონ ისინიც აღშფოთებულები იყვნენ რომ ეს რუსი მესაზღვრეების მიერ იყვნენ ნაცემი. მე მაქვს იმ სკოპიო კი ზუსტად იგივე როდესაც ამაზე იყო შეწყალებაზე ლაპარაკი თქოს შემომთავაზა მე იმას ვუთხარი რომ რადგან მე ბრალდებას არ ვაღიარებ როგორც ჩემთვის არის ცნობილი შეწყალება რო გავიკეთო შენ ბრალდება უნდა აღიარო ხო იმიტომ რომ თვითონ მან შემომთავაზა რომ მოდი ისე დავწეროთ რომ სადაც არ ჩანს რომ შენ თქვენ აღიარებთ ამ საზღვრის დარღვევას და აბსოლუტურად მე იმ წელში მიწერია რომ მე დამაკავეს საზღვარს ტერიტორიაზე რუსებმა მომისაჯეს ამდენი და გთხოვთ თავისუფლება არა ეს საბუთებში არის იქ ყველაფერი ახლა მე მართალი გითხრათ სად დამაკავეს ზუსტად შემიძლია გითხრათ სოფელი მონასტერის ორღობეში დამაკავეს არ იქ არ მithქვია მაგი იქ არ მithქვია ცხადე თქვენ ვერ გეუბნებით ახლა იქ რომ მეთქვა უფრო პრობლემა შეექნებოდათ იმიტომ რომ თუნდაც იქიდან გამომდინარე რომ პირველი დღეები უკვე წინასწარ
იზოლატორში რო გადამიყვანეს, პირველივე დღეს იყო ეგ ეწოდებული პერედაჩა რა, ახლა ქართული შესაბამისი გზავნილი. იყო ერთის აუცილებლად უნდა აღნიშნო გურამ ქარაზანიშვილი, არის ექიმი, უროლოგი, მეგობარი ჩემი, ძალიან დიდი სამწუხაროდ ახლო ურთიერთობა არ მაქვს ისეთი, კარგი მეგობარი, რომელიც შეწუხდა და მისი მეგობრის საშუალებით მოსკოვიდან მოხდა პირველი გადმოცემა, პირველი გზავნილი. შემდეგ დღეებში იყო გზავნილები საკმაოდ ბევრი, მაგრამ მე უკვე შეწყდა. ეს პირველი შექმნა პროცესი ფაქტობრივად შესაძლებელი პაციენტის პრობლემა. კი. გავცელდა ორი ვერსია. პირველი ვერსია არის იმას, რომ პატა ბურჟუაზე ჩაერია თქვენი განმარტების აღმოჩნდა და მან ხოლმე ვიდეოს რომ გაითავისუფლებინეთ და მეორე ვერსია ვრცელდება, რომ მოჭიდავე მისვით წილი თავისუფლება შეგიძლია რა მოხდა. თუ შეიძლება ამას მე ვიტყვი. მე ჯერ არ ვიცი, რომ ჯერ ვერ გავიყვი სიტუაციაში. ჩემი აზრით ჩემი აზრით მე გავცემ პასუხს ხო უკაცრავად. ჩემი აზრით, ჩემ განთავისუფლებაში არის ყველა ჩვენთაგანი წვლილი. მთელი საქართველოსი მე ვერ გამოვყოფ ცალკე რომ მაინც და მაინც ამ ადამიანის როლი წვლილია ყველაზე დიდი, ჯერ ვერ ვიტყვი, არა ვარ ჩახედული, მაგრამ ერთადერთი რაც ვიცი, უდიდესი წვლილია ჩემი მეუღლის, ჩემი შვილების, ჩემი მეგობრების და ყველა თქვენთაგანის. ყველა თქვენთაგანს დიდი მადლობა. თუ შეიძლება ერთი წუთი, იმიტომ რომ ხვდებით ახლა როგორი ემოციური ფონია, ხო? ძალიან გვინდოდა რომ თქვენთან შეხვედრა მომხდარიყო, ყველას ძალიან გაინტერესებდა, ცოტა დაგვინდეთ, ბატონი ვაჟაც დაინდეთ და გათავისუფლებას რაც შეეხება. პირველ რიგში მე უნდა, რა თქმა უნდა, აღნიშნო ჩვენი სახელმწიფო და სახელმწიფო ორგანოები, იგივე უშიშროების სამინისტრო, შერიგებისა და სამოქალაქო თანხმობის სამინისტრო, საგარეო საქმეთა სამინისტრო, რო არავინ არ გამომრჩეს, სახელობითად ყველას ჩამოსვლა, ეს არის წარმოუდგენელი. ჩვენი საერთაშორისო პარტნიორები, იგივე ჩვენი მეგობრები საზღვარგარეთ, ეს რამდენჯერმე ჩვენი სამოქალაქო საზოგადოება, იგივე თქვენს ყველანი ჩვენი მეგობრები და ყველა სათითაოდ სახელობითად ვერაფრით ვერ ჩამოვთვლით. იგივე ჩვენი გამოჩენილი მომღერლები იქნებან თუ მეცნიერები თუ მწერლები, ყველანი აბსოლუტურად იგივე ბატონი პაატა ბურჭულაძეც, იგივე როგორ ჩამოთვალო ყველა ხო, საზღვრებს შიგნით თუ საზღვრებს გარეთ, ძალიან ბევრი ადამიანი. სათითაოდ მე ვცდილობ, რომ სათითაოდ ყველას დაურეკო, მადლობა გადაუხადო და თუნდაც წერილობითაც ამას დაიწერება, მაგრამ ეხლა იმდენად ახალი ამბავია, ყველაფერს ვერ მოვასწრებთ და ამიტომ ძირითადი ინტერესი რომ დავაკმაყოფილოთ ის და დანარჩენი დეტალებზე ჩვენ აუცილებლად გვექნება საუბარი. იგივე იქ რა განაჩენი იყო, რომ ეხლა მაგალითად ჩვენ სახელმწიფოს მიერ არ აღიარებულია ის სასამართლო, რა თქმა უნდა და იმას ჩვენ არ ვაღიარებთ, მაგრამ იგივე საკასაციო სარჩელი, რომელიც ჩვენ შევიტანეთ, სამშაბათს უნდა ყოფილიყო განხილვა, მაგრამ ეს შეწყალება თვითონ ძალიან კარგი აქტია, მე ვფიქრობ, რომ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი. თან იმ შეწყალების აქტში არსად არ არის ნახსენები, რომ ვინმე რამეს აღიარებს. პირიქით, იქ არის დაფიქსირებული, რომ ეს ადამიანი თავის ბრალს არ აღიარებს, ანუ ბრალი არაფერში არ მიუძღვის, აღიარებს, რომ საზღვარია ფსოუზე და როკის გვირაბთან და ამით ძალიან დიდი მადლობა მე პირადად მინდა გადაუხადო იმას, ვინც შეიწყალა. ადამიანურად ძალიან დიდი მადლობა. დიახ. აი, უცებ რა მოხდა? ვერ გეტყვით, არ ვიცი. ნამდვილად არ ვიცი. ამ დილით არ ვიცოდი, ვერაფერს გოგენთ გუშინ საღამოს დავწერეთ ის წერილი, რა და როგორ იქნებოდა, ნამდვილად არ ვიცოდი, როდის მიაწვიდა, ვინ მიაწვიდა, როგორ მიაწვიდა. დილით დაახლოებით 10-ის 20 თუ 25 წუთი იყო, ეს დაცვა შემოვიდა, ნახეს ამდენის ყველაფერი შენიაო, კი მეთქი ხის რა უნდა იყოს და კაი ციხის უფროსი გეძახისო და გაგიშვეს.
წარმოგიდგენთ ბარგიც მე არ ჩამელაგებია აბსოლუტურად, იმიტომ რომ იქ მქონდა რამდენიმე შოკოლადი, მიწის ხილი რაღაცეები, ახალი წლისთვის შენახული, იმიტომ ცხადია იქნებოდა ალბათ რაღაც პატარა ზეიმიც მაინც და ვფიქრობდი, თქო იქ საერთო სუფრაზე იქნებოდა რაღაცა შევიტანდი, ან თუ ადრე გავიმეშვიდეთ, იმას დავუტოვებთ. და ესენი ყველა ბატონო? კი. გამოდის რომ ერთ ღამეში გადაწყდა თქვენ. კი. 12 საათში. ჩანაწერებთან დაკავშირებით მინდა გითხრათ, ითქვა რომ თქვენი ტელეფონი ავტომატურად იწერება. კი, მქონდა ჩართული პროგრამა. და ცხოვრება ასე. კი, მქონდა პროგრამა ჩართული, მაგრამ როგორც ის ხან მუშაობს, ხან არ მუშაობს და ეთქობა აპარატურა ვთქვათ, გაშიფრეს ყველაფერი. ისეთვე რატოს ვერ ნახავდნენ. ნამდვილად დაახლოებით როგორც მე და Facebook-ში თუ KGB რა ვიცი ზუსტად როგორ ქვია, დაახლოებით 2000 ნომრამდე ამოაგდეს ჩემ ტელეფონში. და ნუ ყველაზე მეკითხებოდნენ და ახლა რაც ვიცოდი, ვეუბნებოდი ვინ იყო და ახლა ნახევარზე მეტი ავადმყოფი იყო, ნამდვილად არ მახსოვდა ახლა ვინ იყო და. ბატონო, თქვენ ალბათ ისიც მიდიოდი თვითონ რა რისკები არსებობდა, როდესაც მოსალოდნელად მივიდა ამას. ისეთ რა არის ახლა რისკი ყოველთვის არის, ქუჩაშიც რისკი გვაქვს ხო, მაგრამ იქ თქვათ მე ასე თუ ისე ალბათ ვეცადე რომ ჩემი საიქიმო მოვალეობა რაღაც ნაწილობრივ შემესრულებინა. მე ვხედავ და საზღვრის ისე უბრალოდ გედევთ ხო. კარგი, ძალიან დიდი მადლობა ყველას, იმიტომ რომ მართლა დეტალებს, იურიდიულ საკითხებს რაც იყო და ყველაფერს ეს იყო ვაჟა გაფრინდაშვილის პირველი პრესკონფერენცია, სადაც მან ვრცლად ისაუბრა, გაიხსენა როგორ მოხდა მისი დაკავება, განაცხადა რომ პაციენტის მოსანახულებლად გადავიდა ოკუპანტების მიერ კონტროლერებად ტერიტორიაზე, გაიხსენა ის დღეები, როდესაც ის ცხინვალის იზოლატორში იმყოფებოდა. ვაჟა ექიმი თავისუფალია ამ სიტყვების მოსმენას და გამოცხადებას ელოდა მთელი ქვეყანა და ველოდით ჩვენს. 59 დღის შემდეგ უკანონოდ დატყვევებულმა ქართველმა ექიმმა ცხინვალის იზოლატორი სწორედ დღეს დატოვა. თვენახევრის წინ საოკუპაციო რეჟიმმა საზღვრის უკანონოდ გადაკვეთის ბრალდებით დააკავა. ვაჟა ექიმი არანაირ საზღვარს არ აღიარებდა და ცხინვალის ეგრეთ წოდებულმა სასამართლომ ამის გამო მას წელიწადი და 9 თვით თავისუფლების აღკვეთა მიუსაჯა. 59 დღის განმავლობაში სლოგანი თავისუფლება ვაჟა ექიმს გაცდა მხოლოდ პროფესიულ ექიმთა სოლიდარობას და გააერთიანა მთელი ქვეყანა. გაიმართა არაერთი აქცია საოკუპაციო ხაზთან სხვადასხვა ქალაქებში, როგორც ქვეყნის შიგნით, ისე ქვეყნის გარეთაც. ამ მოწოდებით აქტიური კამპანია მიმდინარეობდა სოციალურ ქსელებში. ხელისუფლებამ ვაჟა გაფრინდაშვილის გათავისუფლებაში დასახმარებლად მიმართა არაერთ საერთაშორისო ტრიბუნას და ამოქმედა არაერთი საერთაშორისო მექანიზმი. ჟენევის ფორმატი, ეუთოს მინისტერიალი, ორმხრივი შეხვედრები, ოფიციალური თუ პირადი საკომუნიკაციო საშუალებები. საბოლოო ჯამში ამ საყოველთაო ძალისხმევამ შედეგი გამოიღო და ქართველი ექიმი საახალწლოდ უკვე საკუთარ სახლში დაბრუნდა. მაკაბულაძე გაგვაცნობს მთავარი მოვლენის ქრონიკას. ძალიან დიდ მადლობას მოგიხდით ყველას, ჩვენ მთავრობას, პარლამენტს, შინაგან საქმეთა სამინისტროს უშიშროებას. ასეთია ვაჟა გაფრინდაშვილის მთავარი გზავნილი 59 დღიანი ტყვეობის შემდეგ. საოკუპაციო რეჟიმის წარმომადგენლებმა ექიმი დღეს დილით ქართულ მხარეს გადასცეს. ვაჟა გაფრინდაშვილი ერგნეთის გამშვები პუნქტიდან შიდა ქართლის პოლიციის სამმართველოში გადაიყვანეს, სადაც რამდენიმე საათის განმავლობაში გამოკითხვაზე იმყოფებოდა. სად და რა პირობებში იყო ვაჟა გაფრინდაშვილი. ექიმი ამ ეტაპზე მძიმე ტყვეობის დეტალებზე არ საუბრობს. უდიდეს მადლობას მოვუხდი ყველა ჩემ მეგობარს, ვინც გვერდში მედგა, ყველას აბსოლუტურად, მაგრამ განსაკუთრებით ჩემ ლამაზ მეუღლეს და ცხინვალეშვილის. მე რასაც უყურებ სამწუხაროდ ინფორმაცია ნაკლან მქონდა, ასე გაერთიანებული ყველა საქართველოს საქმე ვაკეთებ. ბატონო ვაჟა, ელოდით იმ განაჩენის მე რაც გამოიყენა საოკუპაციო. თვენახევრიანი განშორების შემდეგ ყველაზე ემოციური ვაჟა გაფრინდაშვილისთვის დღეს ოჯახთან შეხვედრა იყო. ექიმის მეუღლე და შვილები ყოველდღიურად იმედს არ კარგავდნენ, მაგრამ დღევანდელი ინფორმაცია მათთვის მაინც მოულოდნელი აღმოჩნდა. თამილა ლაფანაშვილი საზოგადოებას, მთავრობას და საერთაშორისო თანამეგობრობას მხარდაჭერისთვის და დახმარებისთვის მადლობას უხდის. ძალიან ემოციურია და მართლა შოკივით იყო, რომ გავიგეთ ეს ამბავი და
გადარეულები ვართ სიხარული. ყველას ძალიან დიდი მადლობა და ძალიან საამაყოა რომ რაღაცა ხალხის იმედი გაქვს ცხოვრებაში და მე მადლობა მინდა გადავუხადო სახელმწიფო ორგანოებს, სახელმწიფო ყველა რგოლს რომელიც იყო ჩართული. ამ ხნის განმავლობაში ყველა ჩართული იყო მაქსიმალურად როგორც სახელმწიფო სტრუქტურები, მთავრობა, საერთაშორისო ორგანიზაციები და ამიტომ ჩვენი აზრით ყველას ერთობლივი ძალისხმევის შედეგი არის ეს შედეგი რაც დღეს მივიღეთ. ვიცით რომ ნორმალურად იყო იქ თვითონ არავინ ეს შევიწროვებას და ზეწოლას ადგილი არ ქონია, რაც ძალიან მნიშვნელოვანია და ძალიან გვიხარია. ოკუპანტების ტყვეობიდან გათავისუფლებული ვაჟა გაფრინდაშვილი დილიდანვე მოინახულეს პრემიერის მრჩეველმა და მთავრობის წევრებმა. ისინი ერთხმად ხაზს უსვამენ გადადგმული ნაბიჯებისა და საერთაშორისო თანამეგობრობის ძალისხმევას. გათავისუფლებიდან მალევე ვაჟა გაფრინდაშვილს პრეზიდენტი ესაუბრა და გათავისუფლება მიულოცა. პირველივე დღიდან, როდესაც დაიწყო ბატონი ვაჟას უკანონო თუსაღობა, ჩვენ სახელმწიფო უწყებების ყველა მიმართულებით ვიყავით ჩართულები. აბსოლუტურად ყველა საერთაშორისო ჩვენი მეგობარი საერთაშორისო ინსტიტუცია იყო ამ თემაში ჩართული და რა თქმა უნდა მათი ძალისხმევით და იმ კოორდინირებული მუშაობით, რომელიც სახელმწიფო სტრუქტურებში იყო, ეს შედეგი დადგა. დიდი მადლობა უნდა გადაუხადოთ ალბათ ყველა იმ პირს, სახელმწიფოს მეგობარს, ორგანიზაციას, რომელიც ამ პერიოდის განმავლობაში მისი დაკავების დღიდან და წუთებიდან ჩართული გახდათ იმაში, რომ მიღწეული ყოფილიყო მისი გათავისუფლება, ქართული სახელმწიფოს ხელისუფლების ყველა შესაბამისი სტრუქტურა ძალიან კოორდინირებულად მუშაობდა ამ პერიოდის განმავლობაში. ძიმე დღეები გადავიტანეთ ყველამ ერთად, არა მარტო ოჯახმა, არა მარტო ჩვენ მისმა თანამოქალაქეებმა, ყველა კეთილინების ადამიანმა მე მგონი და აი ამ წუთში ზემოთ რო ვიყავით, არაერთი ზარი იყო ჩვენი მეგობრებისგან. ძალიან დიდი ძალისხმევა იქნა გაწეული მიუხედავად ყველასთვის გასაგების სირთულეებისა. და საბოლოო ჯამში დაგვირგვინდა წარმატებით. ასევე მინდა გითხრათ, რომ ეს არის საუკეთესო პასუხი იმ ზოგიერთ პოლიტიკურად ანგაჟირებულ ადამიანს, ვინც თითქოს და უმოქმედობაში ადანაშაულებდა ხელისუფლებას. ეს ფაქტი კიდევ ერთხელ აჩვენებს საოკუპაციო რეჟიმის და რუსეთის ფედერაციის დამოკიდებულებას ადამიანური ღირებულებების მიმართ და რა თქმა უნდა ჩვენ მომავალშიც გავაგზავნებთ პრინციპულად ყველა საერთაშორისო ფორმატში იმ შემთხვევების წამოწევას და იმ პრობლემების წამოწევას, რომელიც ამ ოკუპაციას ახლავს. დღეს ვაჟა გაფრინდაშვილის პატიმრობიდან გათავისუფლების საკუთარ ვერსიასა და წვლილზე ისაუბრა პატრიოტთა ალიანსის ლიდერმა. ინაშვილის გარდა გორში პოლიციის სამმართველოში ვაჟა გაფრინდაშვილი ევროპული საქართველოს ლიდერმაც მოინახულა. ეს კაცი არის მაგალითი მართლა სამოქალაქო გმირობის. ყოჩაღათაც არის, მხნეთაც არის და კიდევ ვიძახი, მის სიმხნევეზე არ არის, მხნეთ რო არ ყოფილიყო, არ წავიდოდა ციხეში, მხნეთ რო არ ყოფილიყო, ამ გმირობას არ ჩაიდენდა. დღევანდელი დღე რომ შედგა ამაში, აი დღევანდელ დღეში და ვაჟა გაფრინდაშვილის გათავისუფლებაში წვლილი შეიტანა კონკრეტულად ჩვენმა პოლიტიკურმა გუნდმა, დავით თარხანმოურავმა, მე და ჩვენმა ძალისხმევმა. ვაჟა გაფრინდაშვილი საოკუპაციო რეჟიმის წარმომადგენლებმა 9 ნოემბერს დააკავეს. უკანონო პატიმრობაში ექიმი 49 დღის განმავლობაში იმყოფებოდა. მას ეგრეთ წოდებულმა სასამართლომ წინასწარი ორთვიანი პატიმრობა შეუფარდა. საპატიმრო ვადის ამოწურვამდე კი ვაჟა გაფრინდაშვილს ახალგორის ეგრეთ წოდებულმა სასამართლომ, რომელიც ოკუპირებულ ცხინვალში გაიმართა 1 წლით და 9 თვით თავისუფლების აღკვეთა შეუფარდა, რადგან ვაჟა გაფრინდაშვილმა არ შეცვალა პოზიცია არარსებული საზღვრის აღიარებაზე. ამის მიუხედავად დღეს ქართველი ექიმი თავისუფალია. მთელი 59 დღის განმავლობაში ჩვენი მეგობარი ქვეყნების პირველი პირები თუ მინისტრები ინტენსიურ რეჟიმში ითხოვდნენ ქართველი ექიმის გათავისუფლებას. სწორედ ასეთ ინტენსიურ რეჟიმში არ წყდებოდა დღეს მათგან მილოცვები ვაჟა ექიმის გათავისუფლების გამო. საერთაშორისო თანამეგობრობა მიესალმება დღევანდელ ფაქტს და ხაზს უსვამს, რომ მსგავსი შემთხვევები მომავალში თავიდან უნდა ავიცილოთ. ცხინვალის ოკუპირებული რეჟიმის მიერ უკანონო პატიმრობაში მყოფი ექიმის ვაჟა გაფრინდაშვილის გათავისუფლებას საქართველოს მეგობარი ქვეყნების საგარეო საქმეთა უწყებები და დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლები ეხმაურებიან. ერთ-ერთი, ვინც ქართველ ხალხს ექიმის გათავისუფლება მიულოცა, საქართველოში შეერთებული შტატების საელჩო იყო.
მივესალმებით ინფორმაცია სამხრეთ ოსეთის დე-ფაქტო ხელისუფლების მიერ ექიმ ვაჟა გაფრინდაშვილის გათავისუფლების შესახებ. უერთდებით ყოველი ქართველისა და საერთაშორისო საზოგადოების წარმომადგენელთა სიხარულს იმასთან დაკავშირებით, რომ ის შინ დაბრუნდა და დღესასწაულებს ოჯახთან ერთად გაატარებს. ჩვენ კიდევ ერთხელ მოუწოდებთ დე-ფაქტო ხელისუფლებას გახსნას ადმინისტრაციული გამყოფი ხაზის მიმდებარედ გადასასვლელი პუნქტები და დაუშვას ადგილობრივი მოსახლეობის თავისუფალი გადაადგილება და ჰუმანიტარული დახმარების მიწოდება. შეერთებული შტატები ინარჩუნებს საქართველოს სუვერენიტეტისა და ტერიტორიული მთლიანობის მიმართ ურყევ ერთგულებას. ქართველი ექიმის გათავისუფლება სოციალურ ქსელ ტვიტერით გამოეხმაურა ევროკავშირის ელჩი კარლ ჰარცელიც. მივესალმები ექიმ გაფრინდაშვილის გათავისუფლებას, რომელიც ახალი წლისთვის თავის ოჯახს დაუბრუნდა. ამავდროულად მსურს კიდევ ერთხელ აღვნიშნო, რომ მნიშვნელოვანია დაუყოვნებლივ გადაიდგას ნაბიჯები გამშვები პუნქტების გასახსნელად. ექიმ გაფრინდაშვილის გათავისუფლებას მიესალმება ეუთოს გენერალური მდივანიც. ტომას გრემინგერის თქმით, დაუშვებელია ადამიანებს თავისუფლად გადაადგილების უფლება ეზღუდებოდეთ. მივესალმები ექიმ გაფრინდაშვილის გათავისუფლებას. შემდგომში დაკავებები თავიდან უნდა იქნას საცილებული და ყველა ადამიანისთვის ნებისმიერ დროს გადაადგილების თავისუფლება უნდა იქნას გარანტირებული. უკანონო პატიმრობიდან ექიმ ვაჟა გაფრინდაშვილის გათავისუფლებას საქართველოს მთავრობისა და საერთაშორისო საზოგადოების დამსახურებად მიიჩნევს ესტონეთის საგარეო საქმეთა მინისტრი ურმას რეინსალუც. საქართველოს მთავრობისა და საერთაშორისო საზოგადოების ძალისხმევამ ნაყოფი გამოიღო. მოხარული ვარ, რომ ექიმი გაფრინდაშვილი თავისუფალია და თავის ოჯახს დაუბრუნდა. ტვიტერის გვერდზე გამოეხმაურა ვაჟა გაფრინდაშვილის გათავისუფლებას ლატვიის საგარეო საქმეთა მინისტრი ედგარს რინკევიჩუსიც. მივესალმები და ტაშს უკრავ ქართველი ექიმის ვაჟა გაფრინდაშვილის გათავისუფლებას. ის გათავისუფლდა ცხინვალის პატიმრობიდან. საგანგებო განცხადება გავრცელა ლიეტუვის საგარეო საქმეთა სამინისტრომაც. მივესალმებით სამხრეთ ოსეთის დე-ფაქტო ხელისუფლების მიერ ექიმ ვაჟა გაფრინდაშვილის გათავისუფლებას, რომელიც 9 ნოემბრიდან საზღვრის გადაკვეთის ბრალდებით პატიმრობაში იმყოფებოდა. მომავალში ადამიანების დაკავება აღარ უნდა მოხდეს და გარანტირებული უნდა იყოს ნებისმიერი ადამიანის გადაადგილების უფლება. ვაჟა გაფრინდაშვილს სახლში დაბრუნებას ულოცავს უკრაინის საელჩოც. გულწრფელად გვიხარია, რომ ბატონი ვაჟა შობა ახალ წელს თავის სახლში ოჯახთან და ძვირფას ადამიანებთან ერთად შეხვდება. უკრაინის საელჩო მიესალმება ყველა ორგანიზაციის, აქტივისტების, საქართველოს სამოქალაქო საზოგადოების, ასევე უცხოელი მეგობრების ერთობლივ ძალისხმევას, რამაც შესაძლებელი გახადა უკანონო პატიმრობაში მყოფი ქართველი ექიმის გათავისუფლება. წელი იწურება და წლის მთავარი მოვლენების შეჯამების დრო მოდის. ვაჟა გაფრინდაშვილის გათავისუფლება ნამდვილად არის ერთ-ერთი მთავარი მოვლენა, გარდა ამისა წლის გამოწვევებზე, კრიზისულ სიტუაციებზე, წარმატებებსა თუ წარუმატებლობაზე, როგორც ქვეყნის, ისე დედაქალაქის პოლიტიკის მასშტაბით. კახა კალაძესთან ერთად შევაჯამებთ 2019 წელს. მივესალმები ჩვენ სტუმარს, მოგესალმებით ბატონო. მოგესალმებით, საღამოშვიდობ. მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. ცხადია უნდა დავიწყოთ დღის, თვის და ალბათ წლის, თამამად შეიძლება ითქვას ერთ-ერთი მთავარი მოვლენით ეს არის ვაჟა გაფრინდაშვილის გათავისუფლება. ის უკვე თავისუფალია. ვაკვირდებოდით მთელი ამ ხნის განმავლობაში საერთაშორისო თანამეგობრობის ესეთ აქტიურ მხარდაჭერას, მოთხოვნას, ზეწოლას საოკუპაციო რეჟიმზე, რომ გაეთავისუფლებინა დაკავებული ექიმი. ვხედავდით ხელისუფლების მიერ გადადგმულ ნაბიჯებს. მოვისმინეთ დღეს გაკეთებული განცხადებებიც. დღეს უკვე შეიძლება თამამად ითქვას, რამ ითამაშა და რამ შეიტანა მნიშვნელოვანი და გარდამტეხი წვლილი დღევანდელ ჩვენს ტელემაყურებელს. რა თქმა უნდა, მეც მინდა შევერთე ამ მილოცვებს, მნიშვნელოვანი ფაქტი მოხდა. პირველ რიგში მინდა თვითონ ბატონ ვაჟა გაფრინდაშვილს მიულოცო მის ოჯახს და მადლობა მინდა გადაუხადო ყველა იმ უწყებას, რომელიც ჩართული იყო ამ პროცესებში, დაწყებული სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურიდან. არ მინდა გამომრჩეს ვინმე. ყველა იმ ადამიანს მინდა მადლობა უთხრა, ვინც მართლა გულით გულშემატკივრობდა და მქონდა სურვილი, რაც შეიძლება ძალიან მალე ვაჟა დაბრუნებული იყო საკუთარ ოჯახში, ჩვენ საერთაშორისო თანამეგობრობას. მთავრობას არ დაუტოვებია არც ერთი საერთაშორისო პლატფორმა, სადაც ჩვენ ყურადღება არ გაგვემახვილებინოს ამ კონკრეტულ პრობლემასთან დაკავშირებით და შედეგი, რა თქმა უნდა, სახეზეა და ძალიან დიდი მადლობა მართლა ყველა იმ ადამიანს, ვინც ჩართული იყო ამ პროცესებში და პრობლემის მოგვარებაში. სხვადასხვა განცხადებები მოვისმინეთ, ანუ ვისი სიტყვა აღმოჩნდა, ასე ვთქვათ, გადამწყვეტი პოლიტიკოსების თუ მაგალითად სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლების. იყო იმაზეც საუბარი, რომ ხელისუფლება თითქმის არ იყო საქმის კურსში დღეს გათავისუფლებასთან დაკავშირებით. არა, საოცარ განცხადებებს ვისმენთ ჩვენ ზოგადად, შინაარსობრივად, მთლიანად
ამ პროცესის განმავლობაში ძალიან მძიმე ბრალდებებიც მოვისმინეთ, თუმცა ჩვენ აღელვების გარეშე ჩვენი შესაბამისი სამსახურები აკეთებდა თავის საქმეს, რომ მიგვეღო ის შედეგი, რაც მივიღეთ. რა თქმა უნდა, ერთი კონკრეტული უწყება ჩართული არ ყოფილა. ფაქტურად ყველა მთელი სახელმწიფო მუშაობდა ამ მიმართულებით, ჩვენი საერთაშორისო პარტნიორები ყველა აბსოლუტურად ჩართული იყო და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, მთავარი შედეგი არის ის, რომ დღეს ბატონი ვაჟა გაფრინდაშვილი იმყოფება საკუთარ ოჯახში, რაც ძალიან მნიშვნელოვანია და მისაღებია. კი ბატონო, თქვენს გილოცავთ, ჩემს თავს გილოცავთ, თელ ქვეყანას გილოცავ ამ სასიხარულო ამბავს, ძალიან კარგია, რომ წლის მიწვევის ასეთი გვჭირდება ასეთი პოზიტიური და დადებითი სიახლეები. კი ბატონო, წელი იწურება, მაგრამ ეს გვაძლევს, ესე ვთქვათ, არ ნიშნავს იმას, რომ განვლილი წელი არ უნდა შევაფასოთ თავისი მინუსებით, პლუსებით, წარმატებით, წარუმატებლობით, გამოწვევებით, კრიზისებით და ყველაფრით ნაძვის ხითაც კი, რომელსაც აუცილებლად შევეხებით ჩვენი კი ბატონო, ჩვენი საუბრისას შევეხებით ამაზეც საუბარს. მოდით დავიწყოთ, ანუ თავარ პოლიტიკურ მოვლენებსაც შევეხებით და დედაქალაქის. დავიწყოთ დედაქალაქით. წლის დასასრულს შეგიძლიათ ესეთ კითხვას დაგესვათ. სამი მთავარი, ესე ვთქვათ, წლის განმავლობაში მიღებული თქვენი გადაწყვეტილება, თქვენი უწყების მიღებული გადაწყვეტილება, რომელსაც გაამართლა და რომელმაც დედაქალაქის მცხოვრებელთა მოქალაქეთა ცხოვრება, ესე ვთქვათ, კიდევ უფრო გაუმჯობესა და გაამარტივა. რა არის ეს სამი მთავარი? რაც შეეხება 2019 წელს დავიწყებ, რომ საკმაოდ დატვირთული, საქმიანი, რთული წელი იყო. და ვიტყოდი ასევე წარმატებულიც, იმიტომ რომ ყველა ის დაპირება, რომელიც წლის დასაწყისში იყო გაჟღერებული ჩვენი მხრიდან, ყველა დაპირება არის შესრულებული ან შესრულების პროცესში, პროექტების სახით გულისხმობ. თუ რა თქმა უნდა, ყველა პროექტ ჩვენ განსაკუთრებულ ყურადღებას უთმობთ და ვანიჭებთ, მაგრამ მაინდა-მაინც თუ მეკითხებით სამ პროექტს თუ რომელს გამოყოფდი, ხო, ყველაფერი ხომ მაინც მეტაკებად არის და შედარებით. პირველი ალბათ ძალიან მნიშვნელოვანი ეს არის ქალაქის ურბანული თვალსაზრისით ქაოსურად განვითარების შეჩერება. ეს იყო წლების განმავლობაში დაგროვებული სერიოზული პრობლემა. ქალაქი ვითარდებოდა ქაოსურად ურბანული თვალსაზრისით, რაც ძალიან დიდი გამოწვევა იყო ჩვენთვის და ის ყველაფერი, რაც არ მოგწონს, რომ კორპუსების მშენებლობა მიმდინარეობდა სკვერებში, პარკებში, მიმდინარეობდა სტადიონების და სპორტული მოედნების ადგილზე, ეს ყველაფერი ჩვენ შევაჩერეთ. ხო, მაგრამ მაინც არის პრობლემატური ადგილები, ხო? მოგვიწია რთული გადაწყვეტილებების მიღება, გარკვეული თანხების გაღება, იმისთვის რომ ეს კონკრეტული მიწები, სადაც მშენებლობის ნებართვები იყო გაცემული, მაგალითად ვაკის პარკი ავიღოთ, ხო, 9 სართულიანი შენობის სასტუმროს პროექტის განხორციელების ნებართვა ჰქონდათ მიღებული. ჩვენ გავაკეთეთ ადგილმონაცვლეობა, ჯერ არ დამთავრებულა და პროცესი მიდის. ანუ იმის თქმა მინდა რომ მოგვიწია ისეთი გადაწყვეტილებების მიღება, რომელიც რა თქმა უნდა გარკვეულ ხარჯებთან იყო დაკავშირებული, თუმცა ვფიქრობ ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო ამ გადაწყვეტილებების მიღება და მნიშვნელოვანია შემდეგ გაგრძელება ჩვენი მიდგომების და დამოკიდებულების, რომ ქალაქი განვითარდეს სწორად. ჩვენ რა თქმა უნდა მშენებლობას არ ვეწინააღმდეგებით, პირიქით ხელს უწყობთ, ქალაქი უნდა განვითარდეს, უნდა ვაშენოთ, უნდა აშენდეს, მაგრამ ეს ყველაფერი უნდა მოხდეს სწორად და არავითარ შემთხვევაში არ უნდა მოხდეს სკვერების ხარჯზე, პარკების, მწვანე სივრცეების ხარჯზე. დღეს ყველაზე მეტად რაც ჩვენს ქალაქს ჭირდება და აკლია, ეს არის რეკრეაციული სივრცეები და ამას განსაკუთრებული ყურადღება ეთმობა და არაერთი მნიშვნელოვანი პროექტი განხორციელებულა ამ მიმართულებით და სხვათა შორის ყველა ნებართვის გაცემის დროს ჩვენ დავამკვიდრეთ სტანდარტი, რომ აუცილებლად უნდა იყოს დენდროლოგიური პროექტი წარმოდგენილი, რომ ადამიანი, ვინც ჩართულია სამშენებლო ბიზნესში, აშენებს კონკრეტულ ადგილზე მისამართზე საცხოვრებელ სახლს, იმას აუცილებლად უნდა კონდეს თავისი სკვერი, აუცილებლად უნდა კონდეს თავისი ეზო. სხვანაირად გამორიცხულია ჩვენი მიდგომა და დამოკიდებულება. ეს ტენდენცია, მოდით ვიდრე გადახვათ მეორეზე, შენარჩუნდება მომავალ წელსაც, იმიტომ რომ თქვენ ახლა ქალაქის ცენტრში ახსენეთ, რომ ადგილმონაცვლეობის პრინციპით ხელმძღვანელობთ. რა ხდება მაგალითად ქალაქის გარეუბნებში, იმიტომ რომ რამდენიმე ესეთი ხმაურიანი აქციებიც გვახსოვს, ხომ მშენებლობასთან დაკავშირებით, თუ არ ვცდები ვარკეთილში იყო ესეთი მშენებლობა კონკრეტულ სკვერთან დაკავშირებით. კი, არანაირი კავშირი არ აქვს ამ მშენებლობას სკვერთან. ესე იგი, ეს იყო წინა მთავრობის დროს, დავით ნარმანიას დროს გაცემული სამშენებლო ნებართვა, როდესაც ჩვენ მოვედით ხელისუფლებაში აგვირჩია
დედაქალაქის მოსახლეობამ და შეუდექი ჩვენ საქმიანობას, შემოვიდა განაცხადი საჩივარი ამ მშენებლობის ნებართვის შეჩერებასთან დაკავშირებით. ჩვენ რა თქმა უნდა შევაჩერეთ ეს სამშენებლო ნებართვა, დავიწყეთ დეტალური შესწავლა. ადგილზე გაშვებული ყავდა ექსპერტები, ნახეთ რეალურად მართლაც სკვერს ექნებოდა პრობლემა თუ არა. რეალურად აღმოჩნდა ის, რომ ნებართვა სწორად იყო გაცემული და ადგილი, სადაც ეს მშენებლობა უნდა განხორციელდეს, საერთოდ არანაირი კავშირი არ აქვს ეგრეთ წოდებულ სკვერთან, ანას ბაღთან. საერთოდ კავშირი არ აქვს. შესაბამისად, ჩვენ იმის გამო ვერ შევაჩერებდით ახლა მშენებლობას, რომ იქ რამოდენიმე ადამიანს რაღაცა არ მოწონს. ეს დამოკიდებულება კატეგორიულად მიუღებელია. ჩვენ ვართ პირველები, დედაქალაქის მთავრობაა პირველი, რომ შეაჩეროს არასწორად გაცემული ნებართვები. შეაჩეროს ისეთი მშენებლობები, რომელიც ქალაქის განვითარებას ეწინააღმდეგება. შეაჩეროს ისეთი პროექტები, რომელიც მაგალითად სკვერებში ხორციელდება სამშენებლო სამუშაოები, სპორტული მოედნების ხარჯზე ხორციელდება, მაგრამ ის, რომ მე უბრალოდ არ მომწონს აქ და რაღაც ხეთს მიფარავს და არ მინდა რო აშენდეს, ეს არ არის სწორი დამოკიდებულება და ჩვენ ამას რა თქმა უნდა არ დავუშვებთ. მეორე თემა ეს არის ჩვენი სატრანსპორტო პოლიტიკა, რომელიც წარუდგინეთ საზოგადოებას, რომელიც შედგება ბევრი კომპონენტისგან. ჩვენი მთავარი პრიორიტეტი გახლავთ ქალაქში მოვაწესრიგოთ საზოგადოებრივი ტრანსპორტი და ამ მიმართულებით გადავდგით უკვე კონკრეტული ნაბიჯები, დავიწყეთ ავტობუსების ჩანაცვლების პროგრამა და მთავარი მიზანი გახლავთ ჩავანაცვლოთ არსებული პარკი და ასევე შემოვიყვანოთ დამატებითი რაოდენობით ავტობუსები იმისთვის, რომ ის რაიონები, ის უბნები, ის ქუჩები, სადაც დღეს საზოგადოებრივი ტრანსპორტი არ მოძრაობს, ან თუ მოძრაობს, არის ისეთი შემთხვევები, რომ ძალიან დიდი ლოდინი უწევთ თბილისის მოსახლეობას, მოქალაქეებს, რაც დისკომფორტს წარმოადგენს და გვინდა რომ ეს პრობლემას მოვაგვაროთ. პარალელურად დავიწყეთ მეტროს მოდერნიზება, სამგზავრო ვაგონების რეაბილიტაცია, ასევე ვაპირებთ ახალი ვაგონების შემოყვანას, პარალელურად გვინდა მეტროსადგურების სრული რეაბილიტაცია, გავაკეთოთ ძალიან მაღალ დონეზე და არ მივიღოთ ის შედეგები, რაც მაგალითად ვარკეთილის მეტროს შემთხვევაში ჰქონდა, როდესაც ჭერი თავზე ჩამოგვენგრა. ასევე ამ ჩვენს პოლიტიკაში შემავალი ერთ-ერთი საინტერესო და მნიშვნელოვანი მიმართულება ვფიქრობ, ეს არის ტაქსების რეფორმა და არ შემიძლია არ გავიხსენო გამოსაყოფი რეფორმა, რომელსაც მოყვა მე მგონია, რომ ეს არის ერთ-ერთი საუკეთესო, ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი რეფორმა, რომელიც იქნა ჩვენს მიერ განხორციელებული, ესე იგი, ათეული წლების განმავლობაში. ვერც ერთი მერი, ვერც ერთი ქალაქის მთავრობა ვერ ეხებოდა ამ თემას და ვერ აგვარებდა რეალურად პრობლემას. ჩვენ დავიწყეთ კონკრეტული ნაბიჯების გადადგმა ამ მიმართულებით და საკმაოდ წარმატებით და დღეს ვხედავთ ჩვენ მოწესრიგებულ ტაქსებს, რომელსაც აქვს თავისი ვიზუალური სტანდარტი, რომელიც არის სუფთა, თუმცა რეფორმა ჯერ არ დასრულებულა, ამას მოყვება შემდეგი ეტაპები, რა თქმა უნდა, მაგრამ ჩვენთვის თავარი რა არის? როდესაც ჩვენ ვაწესებდით სტანდარტებს და რეგულაციებს, მაქსიმალურად გავითვალისწინეთ არსებული სოციალური მდგომარეობა ტაქსის მძღოლების და ამ ადამიანებს შევთავაზეთ თანადგომა და მხარდაჭერა, რომ ისე განხორციელებულიყო რეფორმა მათ ოჯახებს ტვირთად არ დაწოლოდათ, თუნდაც მანქანის გადაღებვა, თუნდაც ფირის გადაკვრა და თუნდაც შიგნით სალონის სიცუფთავე. ყველაფერი ჩვენ ავიღეთ საკუთარ თავზე სარეკლამო კომპანიასთან ერთად. რაც ვფიქრობ ძალიან მნიშვნელოვანია, შემდეგი ეტაპები იქნება კიდევ უფრო წარმატებული. შეგიძლიათ გითხრათ ეს რა ეტაპები? ჯერ თავ შევიკავებ ამასთან დაკავშირებით ჩვენ მომავალ წელს გავაჟღერებთ უკვე თუ რას ვაპირებთ და რა თქმა უნდა ეს იქნება ქალაქისთვის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ ბევრი ადამიანი სარგებლობს ტაქსით და ჩვენ რა გვინდა, ხო? ეს მიმართულებაც იყოს მოწესრიგებული, როგორც ავტობუსები, როგორც მეტრო, როგორც მიკროავტობუსები. მიკროავტობუსებზე რას გეკმავს ქალაქის მერია? ამ მიმართულებითაც ჩვენ უკვე მოლაპარაკება დავამთავრეთ კომპანიასთან. დაიწყება ავტობუსების ჩანაცვლება. პირველ ეტაპზე 300 ერთეულს შეიძენს დედაქალაქის მერია, რომელიც მოემსახურება თბილისის მოსახლეობას. აქაც მთავარი რა იყო? ამოვედით იქედან, რომ ტარიფი არ გაზრდოდა მოქალაქეებს. შესაბამისად, იქნა ეს გადაწყვეტილება მიღებული და ვფიქრობ სწორია, იმიტომ რომ როდესაც ხდება საზოგადოებრივი ტრანსპორტის მოწესრიგება, ყვითელი ავტობუსები, რომელიც სერიოზული პრობლემაა ქალაქისთვის ეკოლოგიის კუთხით, დისკომფორტს წარმოადგენს, როდესაც ხდება მათი ჩანაცვლება, რა თქმა უნდა, ტაქსის მოწესრიგებული უნდა იყოს, მეტროც გამართული უნდა იყოს და ასევე მიკროავტობუსებიც უნდა იყოს მოგვარებული. მეტროზე რო არ გამორჩეს, დავიწყეთ ისეთი პროექტის განხორციელება, რომელიც რაც კი მეტრო არსებობს
მადლობს არავის არ გაუკეთებია და განუხორციელებია და ამისთვის 1 საათით ადრე ამთავრებს მეტრო მუშაობას. ბოდიში მინდა მოუხადო კიდევ ერთხელ ყველა იმ ადამიანს, ვინც მეტროთი სარგებლობს, მაგრამ ეს იყო გადაუდებელი აუცილებლობა, ძალოვანი კაბელის სვლილება, რომ ჩვენ მაქსიმალურად ვიყოთ დაზღვეულები და ყველა ის ადამიანი, ვინც ყოველდღიურად სარგებლობს მეტროთი, უსაფრთხოდ შეეძლოთ გადაადგილება. ეს პროექტი დამთავრდება მომავალი წლის ზაფხულში. და მესამე მინდა მივიდე, მესამე ძალიან მნიშვნელოვანი არის ჩვენი ინფრასტრუქტურული პროექტები. უკმაყოფილება გამოიწვია იმ მშენებლობებმა და ჩატარებულმა სამუშაოებმა, რაც მშრალხით უკავშირდება. მაგასაც მოგახსენებთ, ესე იგი მესამე ჩვენთვის არის ის ინფრასტრუქტურული პროექტები, რომელიც ხორციელდება ქალაქში სხვადასხვა რაიონებში და შემიძლია წავითრაბახო, რომ ასეთი მასშტაბური პროექტები ერთდროულად ქალაქში არასდროს არ განხორციელებულა. ამას რა თქმა უნდა ახლავს თავისი დისკომფორტი, მაგრამ სხვანაირად შეუძლებელია. ჩვენ დავამკვიდრეთ ახალი სტანდარტი, რომ ქუჩები, გამზირები, პროსპექტები სადაც შევდივართ, გვინდა რომ ძირეულად გავაკეთოთ სამუშაოები. თავისი მიწისქვეშა კომუნიკაციებით, საკანალიზაციო ქსელის მოწესრიგებით, წყლის სისტემით, გამართულობით, კეთილმოწყობითი სამუშაოებით, ყველაფერი გვინდა გამართული იყოს, როგორც ეს ხდება განვითარებულ ძლიერ ქალაქებში. იმიტომ რომ არ გვინდა შემდეგ ისევ დაუბრუნდეთ პრობლემას, ახალი გაკეთებული გზა, თუ მიწისქვემოთ კომუნიკაციები არ არის გამართული, შეიძლება ერთი კვირის შემდეგ მოგიწევს ისევ გადათხრა და ვფიქრობ, რომ ეს არის წყალში გადაყრილი ფული. ამიტომ სადაც შევდივართ, გვინდა რომ ყველაფერი იყოს მოწესრიგებული და გამართული. რაც შეეხება ჩვენს განწყრომას იმ კონკრეტული სამშენებლო კომპანიის მიმართ, გზანის რეაბილიტაციო სამუშაოები როგორ მინდა? მაგასაც მოგახსენეთ, მშრალ ხიდ და ზაარბუკენის ხიდის სამუშაოები ფაქტიურად დამთავრებულია. რაც შეეხება საგზაო ინფრასტრუქტურას, გზის დაგების ნაწილს, ნუ არ მართლა ძალიან ცუდი ნამუშევარი იყო და ჩვენ ამას რა თქმა უნდა ვერ მივიღებდით და არ ჩავიბარებდით. შესაბამისად, კომპანია თავისივე ხარჯებით გამოასწორებს, აფრეზავს, აიღებს იმ ასფალტს, რაც იყო დაგებული და დააგებს და გააკეთებს ხარისხიანს იმ სტანდარტების და იმ მოთხოვნებით, როგორიც გვაქვს ჩვენ დედაქალაქის მუნიციპალიტეტს. რაც შეეხება გდანში მიმდინარე სამუშაოებს, აქაც ორი ძალიან მსხვილი პროექტი ხორციელდება, ხიზანიშვილი ვეკუას ქუჩების რეაბილიტაცია. პირველი ეტაპი კომუნიკაციების დამთავრებულია და მეორე ეტაპი გზის უკვე საგზაო სამუშაოები ქვედა ფენებში უკვე დასრულებულია და თავისუფლად არის შესაძლებელი გადაადგილება, თუმცა ეს არ ნიშნავს იმას, რომ ჩვენ დავამთავრეთ უკვე სამუშაოები 8 იანვრიდან ისევ გავაგრძელებთ, როგორც ვეკუა ხიზანიშვილზე, ასევე ჭავჭავაძის გამზირზე, ასევე გავაგრძელებთ კახეთის გზატკეცილზე, კახეთის გზატკეცილზე ცენტრალური მაგისტრალის სამუშაოები უკვე დამთავრებულია და უპრობლემოდ შეიძლება გადაადგილება, თუმცა შემდეგი ეტაპები ეს არის გამწვანებითი სამუშაოები, ახალი ბოძების დაყენება თავისი სანათებით, გაჩერებების მოწყობა, დახაზვითი სამუშაოები. აი, გულწრფელად გეუბნებით, ისეთი პროექტები ხორციელდება და ისეთი პროექტები გვაქვს დაგეგმილი 2020 წლისთვის, რომ აი თბილისში ცხოვრები ადამიანები, ჩამოსული სტუმრები ნამდვილად იგრძნობენ განსხვავებას და სხვაობას იმ პროექტებით, რომელიც კეთდება და ხორციელდება. ყველაფერი ესე ვთქვათ, ყოველთვის არ გამოდის ისე, როგორც გეგმავთ ხოლმე ადამიანები. ზოგი რეფორმა წარმატებით ხორციელდება, ზოგმა შეიძლება არც გაამართლოს. აი, რა არის ერთი თუნდაც რეფორმა, რომელიც თქვენი მოლოდინი არ გამართა პირველ რიგში წელს ჩატარებული? რეფორმას ასეც ვერ დავასახელებდი, რაც კი წამოვიწყეთ, ყველაფერი წარმატებით დავამთავრეთ, იმიტომ რომ ეს არ არის უბრალოდ აი რაღაცა მოვიფიქროთ, მოდი ეს გავაკეთოთ. ამას წინ მიყვება კვლევები, გამოკითხვები, შეფასებების გაკეთება, ანალიზის გაკეთება და შემდეგ ვიღებთ უკვე კონკრეტულ გადაწყვეტილებებს. თუმცა პრობლემები ხა უამრავია, მე არ შემიძლია ამაზე არ ვისაუბრო, პირიქით ყოველთვის ვამბობ, რომ არ უნდა მოგვერიდოს პრობლემებზე საუბარი. რა თქმა უნდა, როდესაც მე დავამთავრებ ჩემ უფლებამოსილებას, არ მაქვს იმის ილუზია, რომ ქალაქში ყველაფერი მოწესრიგებული იქნება და ყველაფერი გამართული იქნება. შეუძლებელია ეს, მაშინ უნდა მოვიტყუო და მოვატყუო მოსახლეობა. ჩვენ იმდენი პრობლემები გვაქვს, რომელიც ათეული წლების განმავლობაში გროვდებოდა, ამას რა თქმა უნდა ძალიან ბევრი დრო დაჭირდება და ძალიან დიდი თანხები დაჭირდება. მიუხედავად იმისა, რომ თბილისის მუნიციპალიტეტის ბიუჯეტი ყოველწლიურად იზრდება და წელს მომავალი წლისთვის ისტორიულ ნიშნულს მიაღწია და ახლობით 1.4 მილიარდ დაიხარჯება მთლიანად საერთო ჯამში, რაც ძალიან დიდი თანხაა და ეს ქალაქს აუცილებლად დაეტყობა იმ პროექტებით, რომლის განხორციელებასაც ჩვენ ვაპირებთ. თუმცა კიდევ ერთხელ ვიმეორებ, გვაქვს სერიოზული გამოწვევები, მიწისქვეშა კომუნიკაციები არის ძალიან დიდი პრობლემა.
იმიტომ არის კონკრეტული ქუჩები, სადაც მაგალითად გვინდა შევიდეთ, მოვაწესრიგოთ გზა, მოვაწესრიგოთ და კეთილმოვაწყოთ იქ არსებული მდგომარეობა, მაგრამ თავს ვიკავებთ იმის გამო, რომ მიწისქვეშა კომუნიკაციები არის გამოსასვლელი და სამუშაოები არის ჩასატარებელი. ჩვენთან GVP მაქსიმალურად თანამშრომლობს, თუმცა გვინდა რომ კიდევ უფრო მეტი ჩართულობა იყოს მათი მხრიდან და კიდევ უფრო მეტი პროექტი განახორციელონ დედაქალაქის მერიასთან ერთად. ძალიან კარგი კომუნიკაცია გვაქვს დამყარებული. ჭავჭავაძეზე მაგალითად მათთან ერთად ვართ შესულები და ვახორციელებთ ამ რეაბილიტაციას. გაზაფხულზე მთლიანად იქნება დამთავრებული სამუშაოები. იგივე იყო კახეთის გზატკეცილზე, იგივე იყო გლანში მიმდინარე პროექტები და რა ვიცი, მომავალი წელი კიდევ უფრო განსაკუთრებული იქნება ქალაქისთვის ინფრასტრუქტურული პროექტების თვალსაზრისით. მანამდე ვიდრე მომავალი წლის გეგმებს, ესე ვთქვათ, შედეგებს ვნახავთ, წლის ბოლოს კიდევ ერთი ხმაურიანი მოვლენა უკავშირდება მერიას, ეს არის ნაძვისხე. ელოდეთ ასეთ აჟიოტაჟს და რატო შეაჩერეთ ფასთან დაკავშირებით იყო კიდევ გამახვილებული ყურადღება? რატო შეარჩიეთ ასეთი ფასის ნაძვისხე? იცით რა, მე მგონია რომ თბილისის მოსახლეობა ნამდვილად იმსახურებს ისეთ განათებულ ქალაქს, როგორიც არის წელს. კი, განათებაზე არ იყო აქცენტი, მაინც ნაძვისხე მოხდა. ნაძვისხეზე, რა ვიცი, ეხლა გემოვნებაზე რთულია იდაო, თუმცა მე მგონია რომ წლევანდელი ნაძვისხე ნამდვილად არის განსხვავებული და შემიძლია ვთქვა რომ ევროპაში ერთ-ერთი საუკეთესი. არა მხოლოდ ნაძვისხე, ზოგადად როგორ არის ქალაქი მორთული და გალამაზებული. ჩვენ ყოველწლიურად ვცდილობთ რომ როდესაც მოდის საახალწლო დღეები, მაქსიმალურად შევქმნათ ქალაქში ეს განწყობა. არსებობს ოპონენტები, რომელთაც აქვს სურვილი და მონდომება, რომ მაქსიმალურად შექმნან ნიჰილიზმი, რაც ძალიან ცუდია და ძალიან არ მომწონს ის დესტრუქციული ქმედებები, რაც ხდება ბოლო თვეების განმავლობაში, ბოლო დღეების განმავლობაში, ძალიან ცუდია ეს ყველაფერი, თუმცა ჩვენ ამ ადამიანებზე, ამ დესტრუქციულ პოლიტიკოსებზე მაღლა უნდა დავდგეთ, ჩვენი ქალაქიც უნდა გავალამაზოთ, უნდა მივხედოთ ყველა იმ პრობლემას, რომელიც აწუხებს თბილისელებს და ამას აუცილებლად გავაკეთებთ და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, მომავალ წელსაც უფრო მაგრად გალამაზებული იქნება ჩვენი ქალაქი, კეთილმოწყობილი იქნება, გამართული იქნება ინფრასტრუქტურა, საზოგადოებრივი ტრანსპორტი, მწვანე სივრცეები, ახალი პარკები, სკვერების რეაბილიტაცია, ჩვენ ამას ყველაფერს გავაკეთებთ, მზად ვართ ამისთვის მთლიანად დედაქალაქის მერიის ყველა თანამშრომლის ჩართულობით. მომავალი წელი კიდევ უფრო საინტერესო იმით არის, რომ ეს არის საარჩევნო წელი. თქვენ ესე ვთქვათ, ამ შემთხვევაში დედაქალაქის მერის სტატუსით კი ხართ აქ, მაგრამ ხართ მართველი პარტიის ერთ-ერთი ლიდერი, პარტიის გენერალური მდივანი. 2019 წელს როგორ შეაჯამებდით მართველი ძალისთვის და ზოგადად ქვეყნისთვის? არ იყო ეს ქვეყნისთვის ძალიან რთული, სტრესული და კრიზისებით, ესე ვთქვათ, კრიზისური სიტუაციებით საქმე. წელი რთული წელი იყო გამოწვევები, კრიზისების შექმნის მცდელობა ბევრი, უამრავი, თუმცა ხელისუფლება მხოლოდ ოპონენტები არიან ამაში პასუხისმგებელი თუ კრიზისის შეცდომებიც იყო. ჩვენი შეცდომებიც იყო, ჩვენ არ უნდა მოვერიდოთ ამაზე საუბარს, უნდა ვაღიაროთ. მაგალითად, შეცდომა, რომელიც სერიოზული პრობლემა იყო და გამოიწვია ძალიან ბევრი ადამიანის გულისკენა, ეს იყო მაგალითად გავრილოვის პარლამენტში შესვლა და სპიკერის სავარძელში შეჯდომა, რომელმაც მართლაც გულწრფელი პროტესტი გამოიწვია. თუმცა თუ როგორ განვითარდა შემდეგ მოვლენები, ეს რა თქმა უნდა იმ დესტრუქციული პოლიტიკური ფიგურების დამსახურება არის და მათი პასუხისმგებლობა. სხვა, საარჩევნო სისტემასთან დაკავშირებითაც გამოწვეული პროტესტი, ესე იგი, ცუდია ჩვენი მხრიდან, რომ ვერ მოვახერხეთ გაცხადებული რაც ჰქონდა საარჩევნო სისტემის ცვლილება, ვერ მოვახერხეთ, აქ იყო, იცით, ამხელა აურზაური მოყვა ამ თემას გუნდის შიგნითაც, პარტიის შიგნით, გამოჩნდნენ ადამიანები, ვინც კატეგორიულად ეწინააღმდეგებოდა ამ გადაწყვეტილებას. რა თქმა უნდა, ცუდია ეს პარტიისთვის, როდესაც შენ აცხადებ გარკვეულ ცვლილებებს და შემდეგ მას ვერ ახორციელებ. იქ აღარავის აღარ აინტერესებს უკვე შენი ახსნა განმარტებები, თუ რატომ ვერ მოხერხდა ეს, რა იყო მიზეზი, ასე შემდეგ. თუმცა მგონია, რომ ამის გამო რაღაც მცდელობა იმისი, რომ ქვეყანაში გადატრიალება მოაწყო, რევოლუცია მოაწყო, ეს ამის საშუალება არავის არ მიეცემა. ხო, მაგრამ თქვენ ეხლა თქვით რომ ცუდია, როცა ვერ ასრულებთ დაპირებულ გადაწყვეტილებას. ეს 2020 წელს დაგიჭირდებათ საარჩევნო წელს ამით. ნახეთია როგორ არის, ჩვენ დღეს მე მგონი ვართ იმ ეტაპზე,
როდესაც ხელისუფლება არ აკეთებს, ვთქვათ, იმ დაპირების შესრულებას, ეგ შეიძლება სადავო იყოს მოსახლეობის დიდი ნაწილისთვის, რომელიც საარჩევნო სისტემა მისაღებია, შეიძლება ეს სადავო იყოს. თუმცა კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ჩვენ დღეს ვართ იმ ეტაპზე, სადაც არა რევოლუციებით და არა გადატრიალებებით შევცვალოთ ხელისუფლება, არამედ არჩევნებზე მისვლით დავაფიქსიროთ ჩვენი წენა, ჩვენი სიხარული, ამა თუ იმ პარტიის მიმართ დამოკიდებულება, ყველა მიიღოს მონაწილეობა არჩევნებში, მოიხადოს თავისი მოქალაქეობრივი ვალი, რაც არის და არჩევნების გზით მოხდეს ხელისუფლების შეცვლა იქნება თუ ნდობის გამოცხადება იქნება. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. კარგი, ანუ 2020 წელი ჩვენ ესე ვთქვათ, მედის წარმომადგენლები ვარაუდობთ, რომ საკმაოდ რთული წელი იქნება. 2020 წელი იქნება საინტერესო, არჩევნები მოდის, თუმცა ეხლაც შემიძლია ვთქვათ, გითხრათ, რომ აი ამ მოვლენები რაც ხდებოდა, ხო? ამ მოვლენებმა გამოიწვია ოპოზიციის მარგინალიზაცია. მე მგონია, რომ ეს ქვეყნისთვის კარგი არ არის, ეს არის ცუდი, იმიტომ რომ როდესაც შენ არ აკყავს ძლიერი ოპონენტი, არ აკყავს ძლიერი ოპოზიცია, რომელიც შემოვა ჯანსაღ პოლემიკაში შენთან, გაგაკრიტიკებს სწორად, ხო? და დაჯდები დებატებში, დაიწყება ახსნა განმარტების გაკეთებას, ხო? რაღაცას გეტყვის, შენ ვალდებული ხარ ახსნა სწორია თუ არა, ხო? დღეს ყველაფერ ამას მოკლებული ვართ. არის პირდაპირ გინება, ჭიქების სროლა, წვირპირის მტვრევა, რა ძალიან ცუდია. აზიანებს ქვეყნის იმიჯს და აზიანებს, რა თქმა უნდა, ზოგადად გარემოს. ერთადერთი პოლიტიკური ძალა, ვისაც დღეს ყველაზე მეტი მხარდაჭერა აქვს საზოგადოების მხრიდან, ეს არის პარტია ქართული ოცნება და ეს გამოჩნდა 14 დეკემბერსაც გამოჩნდა დაახლოებით 150,000 ადამიანი იყო გამოსული და მე დარწმუნებული ვარ 2020 წელს საზოგადოება ქვეყნის მოსახლეობის უმრავლესობა გააკეთებს სწორ არჩევნებს. გასაგებად, ბოლოს როგორც დედაქალაქის მერს, როგორც პოლიტიკოს კახკალაძე შეგეძლიათ მეულოცოთ ახალი წელი მოსახლეობას და რას ისურვებდით თქვენ პირველ რიგში როგორც დედაქალაქის მერი და რას უსურვებდით ქალაქს და ქვეყანას? ყველაზე მეტად პრობლემას, რასაც ვხედავ, ეს არის ის, რომ ძალიან გაბატონებულია სიძულვილი ქვეყანაში და ბოროტება, რაც ძალიან მძიმეა. ძალიან ცუდია და მე ვისურვებდი, რომ მიუხედავად პოლიტიკური შეხედულებებისა, ასრთა სხვადასხვაობისა, უფრო მეტი სიყვარული, უფრო მეტი სითბო, უფრო მეტი ურთიერთპატივისცემა ერთმანეთის მიმართ, რამდენად განსხვავებული მოსაზრებები არ უნდა გქონდეს ამა თუ იმ საკითხზე. იმიტომ რომ ახალგაზრდები იზრდებიან, მომავალი თაობები, ის რაც ხდება ტელევიზიებიდან, საოცრება ხდება უბრალოდ და გარემოსაც ამძიმებს ეს ყველაფერი და ბავშვებსაც აისახება, ახალგაზრდა თაობაზეც აისახება ეს ყველაფერი და როგორც ხელისუფალმა, ასევე ოპოზიციამაც უნდა დაფიქრდეს ამ ყველაფერზე, იმიტომ რომ ყველას გვყავს შვილები და ვიფიქროთ მათზე. ამიტომ უფრო მეტი სიყვარული ვაჩუქოთ ერთმანეთს, უფრო მეტი სითბო, უფრო მეტი პატივისცემა და რა ვიცი, ქართველ ხალხს, ჩვენი ქვეყნის მოსახლეობას, ყველას მინდა მშვიდობა, სულიერი სიმშვიდე უსურვო, ჯანმრთელობა, რაც ყველაზე მთავარი და მნიშვნელოვანია და დანარჩენი ღმერთის წყალობით ყველაფერი იქნება. ძალიან ბევრი რამე ჩვენზეა დამოკიდებული, ჩვეულებრივ რიგით ადამიანებზე, როგორ მოვიქცევით, როგორ მოვიმოქმედებთ. ძალიან ბევრი რამეა ჩვენზე დამოკიდებული. მინდა ყველას მოგილოცოთ წინასწარ დამდეგშობა ახალი წელი, თუმცა ჩვენ გვექნება კიდევ საშუალება შეხვედრის და რა ვიცი, ყველაფერი საუკეთესო მინდა გისურვოთ, ყველაფერი ისე ყოფილიყოს, როგორც თქვენს გულებს გაუხარდებათ, როგორც თქვენს პირად ცხოვრებაში, ასევე ყოველდღიურად. დიდი მადლობა, დედაქალაქის მერი კახკალაძე იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი. გადაცემაში რეკლამის დრო, რეკლამის შემდეგ სხვა სიახლეებით დაგიბრუნდებით, დაგველოდებით. ეს არის ქრონიკა 8-ზე. საკრებულოში ვატიკანის სახელმწიფო მდივნის ოფიციალური მიღება მიმდინარეობს. სტუმრებს სიტყვით მიმართეს პიეტრო პაროლინიმ და საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრმა. პაროლინიმ კიდევ ერთხელ დაადასტურა ვატიკანის მხარდაჭერა საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობასთან დაკავშირებით. ქეთევან გრიგორაშვილი გვიამბობს დეტალებს.
ოფიციალური მიღების დაწყებისას სიტყვით გამოსვლისას როგორც კარდინალმა ასევე საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრმა ძირითადად ისაუბრეს საქართველოს მთავარ გამოწვევაზე, რომელიც არის ოკუპაცია და პიეტრო პაროლინის მხრიდან როგორც უკვე აღინიშნა კიდევ ერთხელ დადასტურდა რომ ვატიკანი მხარს უჭერს საქართველოს სუვერენიტეტს და ტერიტორიულ მთლიანობას. ორივე მხარემ ისაუბრა ქვეყნებს შორის საკმაოდ მჭიდრო ურთიერთობაზე იმ გამოწვევებზე რომელიც არსებობს რეგიონში და ამ გამოწვევების მოგვარების გზებზე გაამახვილეს ყურადღება. მადლობა მთავრობას ჩემი მოწვევისთვის, ეს ჩემთვის დიდი პატივია. უსურს გადმოგცეთ პაპი ფრანცისკეს სალამი. წმინდა საყდარმა საერთაშორისო საზოგადოების წევრებს შორის ერთ-ერთმა პირველმა ცნო საქართველოს დამოუკიდებლობა. დღესაც როგორც მაშინ წმინდა საყდარი საერთაშორისო ფორუმებზე სრულად უჭერს მხარს საქართველოს სუვერენიტეტსა და ტერიტორიულ მთლიანობას. ეს არის უაღრესად მნიშვნელოვანი ვიზიტი წმინდა საყდრის სახელმწიფო მდივანი გახლავთ ის ადამიანი, რომელსაც აქვს საკმაოდ დიდი გამოცდილება საერთაშორისო ურთიერთობებში და მას აქვს ასევე საკმაოდ ღრმა ცოდნა რეგიონში მიმდინარე პროცესებთან დაკავშირებით და მე ვფიქრობ, რომ მისი ვიზიტი მნიშვნელოვნად შეუწყობს ხელს საქართველოსა და წმინდა საყდარს შორის არსებულ ურთიერთობების გამყარებას. პიეტრო პაროლინის ოფიციალური ვიზიტი ხვალაც გაგრძელდება, სხვადასხვა შეხვედრები არის ჩანიშნული, მათ შორის ის შეხვდება საქართველოს კათოლიკოს პატრიარქ ილია მეორეს. ეს ქეთევან გრიგორაშვილი იყო ნუგზარ ასათიანის სახელობის ფარიკაობის დარბაზში ვეტერან მოფარიკავეთა ღია საახალწლო ტურნირი მიმდინარეობს. ჩემპიონატში 50-მდე ვეტერანი მოფარიკავე მონაწილეობს. დღეს გამარჯვებულები ქალთა და კაცთა შორის რაპირითა და ხმლით ფარიკაობაში გამოვლიდნენ. ხვალკი ვეტერანები დაშნით ფარიკაობაში შეეჯიბრებიან ერთმანეთს. ვეტერან მოფარიკავეთა ჩემპიონატი წელს მეორე ტარდება. ტურნირის ორგანიზატორი საქართველოს ფარიკაობის ფედერაცია. ტურნირი საკმაოდ პოპულარულია საქართველოში, იმიტომ ეს აძლევს საშუალებას აქტიურ სპორტსმენებს, რომლებიც თავის ძოზე ფარიკავდნენ, ისევ ჩაერთონ, დაუბრუნდნენ თავის საყვარელ სპორტს და მიიღონ აქტიური მონაწილეობა ამ სახეობაში. დღეს ხონდა შეჯიბრი ხმალში და რაპირაში, გოგოებს შორის და მამაკაცებს შორის, ხვალ იქნება დაშნაში. მიხარია, რომ ჩვენმა ვეტერანებმა ითავეს ეს საქმე, ჩაებნენ ამ საქმეში და ყოველწლიურად იზრდება მათი რაოდენობა. უფრო მეტი ხალხი ჩაებნება, მე ვფიქრობ 10 და 10. ჩვენ გავაკეთებთ ყველაფერს, იმიტომ რომ მომავალ წელს 2021 წელს ოლიმპიური თამაშები და სურს რომ ჩვენმა ვეტერანმა სპორტსმენებმაც მიიღონ იქ მონაწილეობა. ასეთი იყო დღისა და კვირის მთავარი მოვლენების ქრონიკა. მე გილოცავთ დამდეგ შობა ახალ წელს, გისურვებთ რომ მომავალი წელი იღბლიანი ყოფილიყოს. შევხვდებით ერთმანეთს 2020-ში. ნახვამდის.